გაზაფხულდა ჩიტუნებმა გააცოცხლეს მთა და ბარი საქართველოს დასადარი მზის ქვეყანა კიდევ არი მარტი მოდის ჭრელი კაბით მორთული და მოკაზმული იებით და ენზელებით გადაჭრელდა ტყე და ველი გამოცოცხლდა არემარე ზამთრის უსხით მინაბული ამობრწყინდა მარტის მთვარე და ამღერდა კვლავ ბულბული გაიღვიძა ისევ სულმა გახალისტა და გამხნევდა მარტის მოსვლა იგრძნო გულმა პულსი ისევ ამიჩქარდა ბუმზერ ჭრელი ყვავილებით გადაპენტილ მინდორ ველებს და მინდა ამ სილამაზით სული მუდამ ხალისობდეს დაუბერე ქარო ძლიერ დაუბერე რომ ღრუბლები შეხყარო და მოაგროვო დაუბერე ისე მაგრად დაუბერე რომ ღრუბლები აცეკო და აატირო მართალია მიყვარს მზე და მისი სხივი მაგრამ ისე დამცხა დამცხა უკვე ვიწვი აღარ მყოფნის ჰაერი და ცივი წყალი ვიხრჩობი და რამის არი მოუკვდე მალე ათასცხრაასოცდაერთი წლის ოცდახუთი თებერვალი თბილისის თავზე საბჭოების ხელისუფლების წითელი დროშა ფრიალებს სერგო ორჯონიკიძე წითელი დროშები წითელი ჯარი და წითელი სიკვდილი ქარიშხალმა წითელმა გადალახა კავკასი დაუარა სამშობლოს და ატეხა კისკისი სიკვდილი თავადებს და კაპიტალისტებს დიდება მარადჟამს მუშებს და გლეხებს ქუჩებს თბილისის და მოედნებსაც აწვიმა სისხლის წითელმა წვიმამ წითელი დროშები წითელი ღრუბლები და სისხლის წვიმები ძმა ძმას გადასცემს სასიკვდილოდ და მამა შვილს აღდგებიან შვილები მშობლების წინააღმდეგ და დახოცავენ მათ მათეს სახარება ცხრები მგლებს შორის 21 პუნქტი რა გჭირთ ქართველებო ხარხარებს სატანა ისწავლეთ ლამაზად სიცოცხლის გატანა ისწავლეთ მეგობრობა ერთურთი სატანა ლამაზი ოცნების სულებთან მიტანა ისწავლეთ სიყვარული და ტანჯვი სატანა სხვერპლად შეწირვა და სიკეთის მოტანა ისწავლეთ ერთგულება და სიტყვის გატანა ცრუსა და ორპირს პატრონობს სატანა ისწავლეთ სულების ზეცაში ატანა და არა ქვესკნელში ეშმაკთან ჩატანა სანამ ვარ ცოცხლები მაშინ ცეთ პატივი რა არის სირთულე ნეტავი ამაში ჩვენს თავებს დავუსვათ მარტივი კითხვები ძენი ვართ კაინის თუ ძენი აბელის შევწვიტოთ თამაში მოიხსნათ მიღბები და ჩვენში დავთრგუნოთ ცოდვილი აზრები უარყოთ ცინიზმი ნერვებზე თამაში და სხვების სულებში ზედმეტად თარეში შევწვიტოთ განკითხვა ვისწავლოთ შენდობა და მაშინ გადავალთ სამოთხის მხარეში სანამ ვარ ცოცხლები უკდავყოთ სულები გავდევნოთ სატანა ბნელეთის მხარეში სიყვარული აღგვამაღლებს ფრთებს შეგვასხამს ცაში ფრენის სიძულვილი დაგომდაბლებს და ჩვენს სულებს დაამძიმებს სიკეთის ქმნა ადამიანს სამოთხესთან აახლოვებს ბოროტება სულს უმძიმებს სატანასთან დააზავებს სიმართლის თქმა როგორია ძნელია თუ ადვილია სიცრუე და ორპირობა უფრო ხშირად ნამდვილია
სიმამაცე დაგალომებს, ძალას მოგცემ საარაკოს, სიმხდალე კი დაგამცირებს, მში შართაგვად გადაგაქცევს. ამიტომაც ახლა ჯერი შენი არის არჩევანის. ფერსა ბნელსა აირჩევ თუ, ნათელია შენი ფერი. თოვლი მოდის, ეფინება მიწას, ციდან ფიფქი ნარნარად მოფრინავს. ჩაეკვრება გულში დედამიწას და მოჰყვება იგი საწყლად ყნესას. ვარმე ნაზი, პაწაწინა ფიფქი, წყალმა შემქმნა უბრუნდები მიწას. დავდნები და ვუხმობ მზეს საშველად, ამაო თქლოს კვლავ ფიფქად მაქციოს. დადგა ნოემბერი, ჟამი ფოთოლცვენის, ქარი ჩქარზე ჩქარი სიმღერას დამღერის. ყვითელი ფოთლები დაქრიან ქარდაქარ და მუქი ღრუბლები მოსჩანან ხანდახან. ვითშავი რაშები სარბენალ ბილიკზე, გასწრებას ანცები ლამობენ ვრცელცაზე. თვითონ არ იციან საიდან მოვიდნენ, საიტკენ მიდიან, სად უნდა დასრულდეს. უეცრად აპყდება ჭექა და ქუხილი, გასწრება შეწყდება, იწყება ტირილი. ღრუბლები ტირიან, ჩამოსდით ცრემლები და უნდათ გაგრძელდეს დათვლილი წამები. რადგან მე პირმშო ვარ გაზაფხულის, დაბადებული აპრილის თვეში, ფრენ მწვანე ოცნების სამეფოში, მრევს სურნელი ვარდის თაიგულის. მაღონებს ამინდები ქარიანი, მოწყენილი დავდივარ ქუჩაში, ვფიქრობ რატომ არის ბუნებაში ზოგჯერ მოვლენები ნაღლიანი. წინანდალი ცივგომბორის კალთებზია შეფენილი, გაზაფხულის ლამაზ ფერთა ცისარტყელით შეფერილი. სიყვარულის, მეგობრობის, მუზახომაკ ჩასახულა, რომანტიზმის ფუძემდებლის ლექსები აქ დაწერილა.